Premieristvis Archil Qvelashvilis tamdobobidan gadadgoma moulodneli ar qopila. Kakhi Kaladzis ganzxadebit saketxze saubari ukve didi khania mimdinareobs. Is aseve ambobs rom Qvelashvili kveqnis saketil dgheot mushaobas ukve samokhalako sektorshi Bidzina Ivanishvilitan ertad ganagdzobs. Მოულოდნელი არ იყო არჩილის ეს განცხადება, მაგრამ ამოდენიმე დღის წინაც ერთ-ერთ გადაცემაში გააკეთა მინიშნება იმასთან დაკავშირებით, რომ წასვლას აპირებდა, ასე რომ ახალი და მოულოდნელი არ იყო ამ თემასთან დაკავშირებით. იცით, საზოგადოებაში ძალიან ბევრი კითხვები არსებობს პროკურატურის მუშაობასთან დაკავშირებით და ასე რომ რაღაც ჩემთვის რო გითხრათ, რომ რაღაც ესეთი სიახლე იყო, არანამდვილად. დაპირისპირება ნამდვილად არ ყოფილა და ვერც იქნებოდა. მან მიიღო გადაწყვეტილება, გადასულიყო სამოქალაქო სექტორში და ბატონ პრემიერთან ერთად იქიდან გააგრძელებს ქვეყნის სამსახურში ყოფნას.